დღეს მე და საბა შევეცდებით გამოვიცნობთ, რომელი უფრო ძვირია. დავიწყოთ. Louis Vuitton-ის ყურსასმენები თუ Chevrolet Spark-ი? ყურსასმენების, Spark-ის დედა შენ რას იტყვი? ყურსასმენები. მიხვია სიბე 15,000 დოლარი ყურსასმენებში, როგორ უნდა გევასებოდეს ვიღაცა, რომ ეს ყურსასმენები აჩუქო, შენ ხო არ იყიდე. TAG Heuer-ის საათი და Hyundai i20, TAG Heuer-ი არ ღირს ეგეთი ძვირი. კაი, საათს ვიტყვი, ერთს მოვაგებინებ. ბიჭო, ყველა TAG Heuer-ი იაფი ღირს და მაინც ეს ღირს 18,000? Yamaha სათევზაო ნავი თუ Ford Mustang GT 2025? ეს სათევზაო ნავი ძვირი არ ეღირება, შენ რას ფიქრობ? მე ვიცი სათევზაო ნავები რაც ღირს, მაგრამ GT 25 უფრო ძვირია. მეც ეგრე მგონია რომ GT 25 უფრო ძვირი ეღირება. ეს სათევზაო ნავი 15 ღირდეს მაქსიმუმ. 44,500 სათევზაო ნავი და 46. ამდენი ღირს ბიჭო Yamaha სათევზაოს ნავი? Yamaha არის ძმა, ადრე Yamaha არის. რა, ნიჩებებიან ნავში ვერ ჩადებთ ტრაკს ბლეად. კაი, შემდეგი. Apple MacBook Pro, უმაღლესი კომპლექტაცია თუ Tesla Model 3. ფასს ვამბობ თუ values? Values MacBook Pro უფრო მეც მოგიტანს რა და ფასი არ ვიცი, შეიძლება Tesla უფრო. კაი, Tesla Model 3 რა ღირს ახალი 35 არ ღირს? თუ კიდე გააძვირეს. მანქანა თუ ახლა უფრო ძვირია, მაგრამ რადგან აქ ესია, ესე იგი Apple-ის MacBook Pro უფრო ძვირი იქნება. შენ რას ფიქრობ? Tesla უფრო ძვირია? 13,000? აუ რა ხელა სხვაობაა ჩემ. Bang Olufsen-ის Beyond 90 დინამიკი და Ferrari Roma. Ferrari Roma, Ferrari Roma, დინამიკს არ ვარ, რა უნდა ღირდეს ეხა ესეთი? ბიჭო, Ferrari Roma არის სხვათა შორის ყველაზე იაფიანი Ferrari, entry level Ferrari. ბიჭო, მესმის. და ეს არის Bang Olufsen-ი. აი ეს როგორი ყლეობაა, იცი ეს Bang Olufsen-ი, რომ შეიძლება ერთი პატარა მოჯმა ესეთი დინამიკი ღირდეს რაღაც 2000 დოლარი. და რატო? კვატო, რა ვიცი რატო, ანუ ეგრეა და რავი. კვატოებში ორი თროლს ვაკეთებ მე. აა, მოგითხარ. არც ეგეთი ის არ არის, დიდი სხვაობა არ არის. ნახატი მოლოტოვს ისვრის თუ რას ისვრის? ყვავილს ისვრის. რავი, აპერტაზე ძვირი თუ ეს ნახატი ღირს ამ სამყაროს დედა შევეცი მართლა. შეიძლება ღირდეს ე. აა ბიჭო, ეს ხეობა? რავი, ძმა, 30000 იყო სხვაობა დინამიკს და ფერარ შორის და. ჩემთვის ფერარი აპერტა მაინც უფრო მაინც ხასეულია რა. 12 მილიონი ღირს და 10 მილიონი ეს. აჰა. ყველაზე მკიდე 2 მილიონის დედა შევეცი 10 მილიონში, ამით დავჯდები ვივლი და ის უნდა დავკიდო ეს კედელზე და რომ მოვა ჩემი დაყლებული ძმა კაცი უნდა მანახო რომ ნახე შეჩემა რა ვიყიდეო და ანუ აი რათ მინდა. iPhone 16 Pro Max 1 ტერაბაიტიანი 500,000-ზე მეტი რო ღირს ეს კულინანი ვიცი. ეგრე მახსოვს. სადღაც 750 და ის ღირს 500 ცალი თუა ის ღირს 1300 დოლარი. 1 ტერაბაიტიანი კაი 1500 დოლარი ღირს, 550,000 დოლარია, ესე იგი ის 700, ნუ Rolls-Royce უფრო ძვირი უნდა ღირდეს წესით რა. iPhone უფრო ძვირი გამოდის. რამდენზე გაქვს დათვლილი? ძმობას გაფიცე. კაი, მეგობრებო, მოკლედ თუ მოგეწონათ ეს რუბრიკა და დაწერეთ კომენტარებში და გავაგრძელებთ, დაალაიქეთ, გადააშეარეთ ვიდეო.